როგორც მიხსენებ, ბერი გოში მოხდა. რამოდენიმე სიმღერა მქონდა მისი მოსმენელი და ძალიან მომწონდა. მივედი და პირდაპირ უთხარი, ძალიან მომწონს თქვენი სიმღერები მეთქი და ესე ჩამოვარდით ერთმანეთს ხედავთ. აი ამ დღიდან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა, მეგობრობა, ერთი დღე არ არის. არ ვიყოთ ერთად არ ვიყოთ. რაც შეეხება ჩემს და ბატონ ნოდარის ურთიერთობას ფილარმონიაში შარშან ზუსტად ერთი წლის წინ ჩემი სოლო კონცერტის უმზადებოდი და მიშამ შემოიყვანა ეს ხმის ჩაწერ სტუდიაში და სწორედ აქ გავიცანი და ეს სიმღერა შემოგთავაზა. შემდეგ რაც მეგონი კარგად ჩავწერეთ ეს სიმღერა და ამ სიმღერაზე გადავიდეთ კლიპი, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მეგონი არაერთხელ იხილა ტელევიზიის საშუალებით. ფოტოცენა სულისევდით ავსო უსასრულო გაიწელა ლოდინი მოდი ჩემთან ძველ სიყვარულს გთავაზო და მიბრუნდი ზღვის ტალღიდან შობილი ჩენო
აღარ მინდა სიცოცხლე მე ვღარ უძლებ მარადობის კივილეს შენ სიყვარულ მოგონება მიცოცხლე მე ვღარ უძლებ მარადობის კივილეს შენ სიყვარულს მოგონება მიცოცხლე სიმღერა პირდაპირ დუეტად დაიწერა. დიახ. აი პირდაპირ მიწრეული მქონდა რომ ვიცოდი ლიკასთან მიშიკოსთან შეხვდა. ტექსტი ვისი იყო? ტექსტი იაბუაშვილის ახალგაზრდა გოგონა რომელთანაც ახლა ბოლო ანებში მუშაობ. დიახ. და სიყვარულის თემას კიდევ მაიამყავს მეტეშაშვილი. დიახ. ჩემი რეგი მეტეშაშვილის ვის მე ორკესტრებს აწარმოებს მისი და ჟურნალისტები არის სხვადასხვა, მაგრამ ფანტასტიკურად გაფორმდა ეს რამდენიმე სიყვარულის თემა, რომელიც ასე აიგაცა.